გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ თამაშობთ Brawl Stars-ში, ჩვეულებრივ Brawl Stars-ს. ჩვენთან არის ლუკა. მე გამარჯობა მეგობრებო. ეს არის ჩემი მეორე აკაუნტი, რომელსაც არის ძალიან ბევრი მისიები. ეს არის ჩემი მინი აკაუნტი, თორემ დიდ აკაუნტზე მაქვს ძალიან კარგი ბრავლერები, ლოუ და ბაირონი. და ჩვენ აი ამის უფრო დიდი აკაუნტი არის. არის გეტყვით ახლა მაია წელი 2391 კავშირი იონი და პენი. პემი. და ის არის სხვა ტელეფონში. და დავედით. შეგადეთ რამდენი მისია მაქვს? ზან. შენ გაქვს მისიები? კი. მანდა მე მეყოფარი, აკია. მეგაბოქსამდე. აჰა, მეც მეყოფა, იმიტომ რომ მე შემაზება, შეხედე? მეგაბოქსია. მეგაბოქსია 10-ზე და მეორე მერვეზე. მერე. დავით, ჩვენ რა ვითამაშოთ? ეს ვითამაშოთ. დუო. აუ, არა. დუო. ამაზე წაწყობაჩა. აჩა და აი ეს კამერი ხარ და ვითამაშოთ. ხუთი ხელი ვითამაშოთ, კაი? ხუთი ხელი ვითამაშოთ, კაი? კი. ამაზე და მერე დუო. Gotta secure the bag. ხუთი ჩიმი. და ვაძი. პორტალ შევიდეთ. მე არ მინა პორტალში. აი მე შევა. მეგობრებო, არ გეძინოთ მე მაქვს ნაკიძი ეს რაღაცა. მოდი, ჩაგე ზურ. მოდი რაღაცა მინა. მეგობრებო, ხმები აქემში. ეს ჩვენი კაპიტანი. მე მომკლეს. ერთი კაცი დაგი. ხო. ისი ყურა ჩემიო. კოლცი, მე მიყურე, კაი. კოლცი, კოლცი რომ დავაქვი. მიყურე? ნაბე, მკვდარი ხო? აა, კი. აა, come on, let me show you how it's your time. ახლა ახახვიდე გიორგი ტელეფონი. გიორგი ახლა. არ ვიცი. აი, შენ ახლა. შელია. გამოდი. გამოდი. მაგრამ შენ რა წას სუპერი და შეკარგია. სუპერი მაგ. დიახ, ამაზე შეგვიძლია, უბრალოდ შეგვიძლია, მაგრამ ამაზე შეგვიძლია. კი. ამაზე ფუშკელი. დებილი პოკო. დებილია და მე. მე რაღაცენ გიძახი. და მოწაი. ბრა. მეგობრებო, გადაგიცეთ მოთი ბაქზე, აგიძახა მე. აუ, არა, ვიცოთ. აი, თვითონ შემოვა, ყოველთვის გვაგიძახა. ო, მისია გავაცვლე 250. აი, გამოდი. ოუ, ია. Let's go get it. ბიტბოქსი. არა, ჯერ არა. ჩვენ ყველა მისიას რო გავაკეთებთ, მერე გავხსნით ბოქსებს. მეგობრებო, ჩემი YouTube არხეც დაიდება Brawl Stars-ზე ვიდეო ბოქს ოფენინგი. კი. ონჯერ უნდა ვაგრო. ან პატარა ბოქს ოფენინგი იქნება და მერე ხელებს მოგთავაზებ. ლუკას აკაუნტი არის YouTube-ში, ლუკა გამერ 2011. და დავიწყეთ. ლუკა უზე არაფერი არ მაქვს. მე გიოთები. Let's do this. ო, ბული ყავთ. მაგრამ როზოც იბლებ. ამიდა. ორი ადამიანი მოუკალი. აა, მე და არის ოქო სამი. სამი ადამიანი მოუკალი მე. ყველა. მაგათ გიო და კაი ბიჭო. ეს არის ჩემი და. გამადობა. მომწეს, აი აუჭე.
აი ისე რაები მაგ მე მიდა ეგი ტიტელი იგიდო დაიწყო დუო აი აა ეს ბრაულერები მყავს შეიძლება არ მაქარაფელი გონიერ პრემ გონა შეიძლება მე გაბრებო სანამ დაგწყვეტი გადახებას ბრაუ პასიფ ბრაუბოქსიდან კი ლუკა ვერა ჯეკის კარიერა ჯეკი არის ყველაზე ესა სუპერერიდან დასაგდები ყველაზე ძნელი ძნელი სუპერერიდან ყველაზე ძნელი რა მაგრამ გამოდი. აკოი. ფრენკი იყავ. ფრენკი. აა. თქვენ სამში გავ. აკამოდი. არა ბიჭო. არა ფიშარზე. ელი გაჭე. ეი, გუტმა დაიწება. დომეხმა. მაგრამ ქროკდება დებილია შევენ მოკალი და მე რაფერ მოკვი და გავუძა ტინეიჯი კროუ ვერ მივდივარ სასი აი არა ფშოს მეორე ადგილს კარგი. ხმა ძალიან შეწყურადება. აბეთ გამაჩერა შემოთ ჩენი ქედან და მიაქედა კი
Min? Ra? Так как так, у нас с вами Джесси. Дрецлерия Джесси. Я. Еще Лика. И новый сатак. Ты что, вы отсюда, Дэдди? Ты били Джесси. Камон. Камон. Как тебе было, Джесси? Debbie Benwick! Arjun, that's it, Opa! Oh, I'm going to make some. Mammy, I'm going to make some. Mammy, I'm going to make some. Mammy, I'm going to make some. What's that? Me. Oh, okay, I'm going to make some. Oh, boys. Ich glaube, da fährt die Wälder schon sehr schön schön. Ja? Ich bin schon sehr schön. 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 Ich bin schon Ati trot metti da Samir Vida no khotasiani 250-iani. Kai gaxsis ra. Ja, ara ara. Davitsqe. Khrizona. Tacheloba. Khrizona arguinda. Ap araferde duo zamaqeri es questi. Kai, miqos khrizona. Time to shoot and loot. Ai, was ist die Blurri? Tren. Mert sen yok çok burada da. Neyse güldüğü var. Body çekmeyeceğim. Body çekmeyeceğim body. Kim oldu? Tak, tak, tak. Сурджихап? Надо выжить. Ara. Ben sürücüs memo kalau. Şurada. Benim de boxer'ı doğal. La. Başka bu elene gaksız boxer. Kim daha? Haluka. Diye. Thank you.
მე ვკლავ. ო, სადაც სად მიდის ისა? აი, ისი ძალიან კიდო. მაგრამ ისი მოდა ვინახე აქ მარტო. ო, პოკო. რომელსაც აქვს სამიანი. აქემ და დახილვა. დახილდება დახილვა. აუ, მე ვიყავით. ია, მოსაგრე. ამ გოე მისი შემისრულდება. ხო, ელენე გახიშ. ო, ორი მისია. სამბერგი. სამბერგი ფუფუ მაგეთ. აი. ხუთა. აი და 4 ბოქსი მაგ. ის მივჩა ეს გაძლიერება. რა, ამან და ხა? 50-იანი. ფრენკის. ფრენკი, ოკეი. ფრენკი აიღე თუ გაქ რაღაცა. აი, ახლა ფრენკი წავიდე. არა, ოი. დენომინეტ. კაცო, გატოვა ჩემი ორი აკაუნტზე და ვანახე ბავშვებს, ანუ ბრავლერი მყავ. კარგი, მე მე. კაცო. რამდენი ბოქსი გაქვს? 4. ელე, ცოტა დაგეთე კარების ძილი შემოდის. მონ გაგარა იგიდო შენ მოგაკლებიებ მარტო კაი ვიან მოგახსენ რა ცოტა ე მოდი მოკალი მოკალი კაცი ნახო სადა იოჯიდა მამა. მამა. ო, ეს ვიდან. ხუთას ხუთას. ხო, ელენე გახსნის, ელე თუ გახსნის, შენ. ძეიტა ხო? რა? ბუმდი. ფასტებში ნახე ახლა. თქვენი არ ბუმდი. არ გაქვს? არა. ბუმდი, ჯერ ეგენ გავაკეთეთ მისები. ბუოზე და მე გადავედეთ ბუმდზე. ხო, გავხდი. კი, მაგ ტოკენი მოხცა? კი. ასე მოხცა ტოკენი ახლა. მე ტოკენი. არა, ასათ. აი, ზოგჯერ გაძლევ ტოკენებს. ტოკა. კი. დავიწყე, დაგვინა ბროუალ ბროუ. აი, დიო. ვათას დიმეჯი უნდა გავაკეთო? ბანი? კი, არა. ო, აფასურა გიმომაგა. აკუ ხსე. დაგმედი მოყალი. მოყალი. შენ ჩემი იგი მოკლე. აფასი დავასახო. ცოტა გულიშვიდი. ე, მედი ქენი. ამას მოგვა ხუთ წუთი ერთხი დაწნა. არა. მეიდა. ამენინდა. ხახადა? ჯერ არ ხვიდელე გავხსნით ცოტა ხანში. ე, 385000 მაქვს. მე ვერა ვერა. ბატონო. ჩუკა. რა, გიჩა.
არო, კი გახსნით. მე ვერაფერი ვერ გვეფერია პაპა. ელე, მიდი ამას დააჭერე. мама. ამას, ამას. დააჭერე მერე. არა, ამას დააჭერე და ფშა. აი, არა, ახანე არა ვიძა რომ მოგვივიდო და ეგ ახლა ამას დააჭერე. აი, ლუკა, აი, იგი გახსნით. მეგობრებო, მე უხსნი ახლა ვიდეო. ამონ და არაფერი არა, მეგახსნი, მეგაბოქსი. მე მე არა, მე უნდა გახსნა. მეგაბოქსი. ნახე. მე იქა. ხო, ეს ბი. აი, გავაგრძელე გახსნა. კი, კი. კი, გაჩა ნიტაზე რა მაქვს ვაფშე? ნიტაზე მე მაქვს რაღაცა. აუ, შვიდი რვიდან, მეც მაქვს. მე ნორე 7-დან 8-მდე. ესე ვერაფერია? აი, მაშინ მიჩიქი. ჩიქი გაგრა მე. ერთხელ მოვიგოთს. და მე აბიღებ კოლტის მერე. ო მე ოცე მეგა ბოქსამდე ალბათ მე მე ახლა თუ მე 15 მე 16 თუ რაი მე 16 გაქო ები მას არ ვარყავდი იო ოცე არა აი ერთი აიღე შენ. გამაჩი. აიღე. აიღე. მე უნდა აღმიღო. მე. ყველა ზედური მაქვს. აუ გადი. ეე, კლავენ. ყველა ზედუტა დელიცა. რავი, კოლტი თუ როზა? მე მინდა. ეგ, შენი არა, კოლტი თუ როზა? მე მინდა კოლტა. კარლიზეთ მა. ყველაზე კაი შეიძლება? რა. შეიძლება დაგიძოს? უცხო ყოი, უცხო ხმები ხმები. უცხო ხმები, უცხო ხმები, ყოველ ხმებს დაგიძოს. დაგიძოს არა. ეგა ბოქსი და მიჭრა. შეიძლება არა დაგიძებს. coming watch out here i come მეკა ბოქსიდან არაფერი არ მომინდა სამი გბოი 4 გბოი 5 გბოი ბოქსიდან არაფერი არ მომინდა და ფორმოტი ყოლი სამი კლიკი მაშინ არის ან აუ აგარ მეხარები დავაგეთ. არა. აა. ო, დავაგეთ. მიგეთ, მეგობრები, ხარ დაუგდი. აუ. აუ, დინამო, მე დინამო. Thank you.
465 ფული. ვინ უნდა მოკლა? ვინ უნდა მოკლა? ეს ველ პრიმო. ეს იმისა. მაგრამ ის თუ არა მიგვიოს მაგი არის ჩემ. ალა. ალა. რას ხსნი? არაფერი არ გქონ. უფრო შენ გაქ ამისო გამიგდე. აი. ყოძანზე ერთ არა. 10 power-ზე. დიდია. ნამამად მოუკოვო. ყარს. წარე ფუტკარი თუ გაარტყა. გავლენ შე ვაფშე მკვდარი, ვაფშე და მასი ვაფშე მოვი. ელე, ფულამა. მე არ ხსნები დამალე. გოგო. გადაიახე. ой чрама эрика ау бишу пея вау сомоди ой кинага кинага мукали ори თქვენ ახლა ხმებს არ მიოქციოთ ყურადღება. ელე მიდი წადი და ჩვენ ბოქსებს გავაგროვებ. ხო შენ გაგახსნევიე. ჩუმა ნუ ხმელი ახლა. ალა გიჩვენე ფიქრია. მოვიდე. აუ მე ვან თავარი. თავარი. ხა მე ო 10 ჯენ. და მეცნებოდა 40. ვაპა დავხარჯავდი ბიგ ბოქსი. ო ბიგ ბოქსი აქვს 59 კოინი და შანსი. მაგრამ 41 ჯემი მაქვს. თუ არ გადავშულიყავი მეკობრიკო, მაგრამ 30 ჯემი არ უნდა დამეხარჯა, თორემ მეცნებოდა 40. და მეგობრიბუ. რა. ო აქ არ გადავა შანშინოლია. სამი ცხრა ცხრა სამი ცხრა სამი 400 უნდა იყოს 1000 უნდა 4 და 1000 ლეონი რომ ყავ აუ არა ჩვენ არ გამო რა ჩვენ ის აკაუნტი მე რომ აქ მეორე ჯანკაია ა ალიანი ვოდიში როეს ყადა ახალისა ნუა მომენე საკვაფერში ამ ვოდიში დავაგი აი რა, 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 აი რა
ჭაი რა. აი რა, აი რა, აი. არ მინდა კოლტი. აი რა. Make like you're ready. გაგოლოდი მაინც აი ხერა, აი რა. Hello, hello, hello. Time to take care of the weeds. აი რა. რა ნერდები ლურა წავალე. ე ფრანგზე ისა გაქვს მისია. მისე და რამდენიხანს მოყურე. სამ თამაშს ვახე მას. ვერ რა ძალიან. მიჩვენია 8000 დიმეჯი გავაკეთე და 500 დიავა. კარიზე მეშო. მე პოპოსავ. და მე კარ. მე ისარი. დაგფია. არა. აპა. იგი კოლი. piano io tutto la macchina fatto di sì grazie grazie voglio magari mi scusi io ho fatto una cosa che mi fai dire io ti faccio una cosa che sono andato a dire arrivo oddio che აი რა ფახა მაგარ. მინან თავარი. მე კოლტი. პრადიბილია. თავი შენ ხარახა. ოდი ვარ მოვედი შენ ძალია. მე დიმოკალი. ერთხელ დააკ. აი რა თქმა უნდა. გაიწე ტიტუდი არ. ნელა, ნელა. იმას ისწელი აღვიგე და დიმოკალი. ma se ti c'è una vaga non cambia molto se era mabedino no la niente di sacca io ero dalti lo sacco da lì io dalti no riadri de moro forse dai io sono dalti le ido erti 5 da dai მიჭედავს. არც. აი, აბა რა თქვა, ასე. მინდა მერე. ცოტა რა მიწევი. ცოტა ვიწე. აი, ცოტა გაგოდი. Leaf me alone. ო მასები რა, მე ხალხი ხოლმე ვიცი, ასე რა. Leaf me alone. მოკალი. ერთხელაც ცოტა ახსა და მე მინდია, აი, ცოტა რა. მე ვარ უფროსი. აა, გიგია. აა, რა მიშველა. საგედა ჩემო. ოღონდ და აკეთე და კარგი, მე უფროსი ძიანდება ხილა. აი, ready for composting. ავარი ხაშე, ოი, შეგეყო ვენტი კომპიუტერში და შეიძლება ხარ. ხილა, აუ, ინდო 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 შეიძლება ხონდა. აუ, შო, დაგერდა სულში ძიებს მან შეიძლება. ახლა უნდა გულიდა. აი, აი. რა თქმა უნდა, ხო. იგი რომ მოვიდა. ხო მოყალი შენ ახლა რომ იგი ახლა შენ. ხო? იგი იგი სამი ხდება ხო? მე გიგოვა. ხო, ახლა მოვიდა ეს კორი ახლა და. მე გავაძე. აი, ხან ხავარი, ხან ხავარი გამოდია ხან. მე დიპტერ. ხო. მოდი, ამ ის ხან ისე გულში. ან ფახა კლავენე. კი, გამოეწია. ან ფახა ზექსი გული მაგ გამოეწია. და ისე გამოეწია, სიმწრო აი ხო. აი, გამოეწია. მოკალი, მოკალი ერთხელ დარტყმა. ერთი, ერთი ძალი აი ხე. ერთი გამოდი, გამოდი, გამოდი. აი, მე შემოწერა მაჩმოგებული გო. შენ ხო, მე მოკწერა მაჩმოგებული გო, რა ძალი გო. მე ისალი გაქვს ეს შენი აიქები. მაგრამ შემდეგ დიმეჯ გავაკეთე. აი აი ფიქრი. მე არა. აი. Hello, hello.
გავაკეთო. რამდენი 25 მას მე შენადილას მე მივჩემდი შელის. ან მიჩე. ესანდი. არ გვინდა. აპა რაგის ხარ. მიგი. დუო შემეჭი. ქვესტები ვანდერა ჩი. ხავარი მე დროა ხავარი მიწონის ფას მოდივა აი რა ხარია ბარიერი ნაცი კაცმოვა აი რა პეტი ქენიანი ყალაგი ძიმი შეგრე მიგებრია ნარი ხარია ხარია მიგე ფოტე ხوارა აი რა ძეთელა ძეთელა ჩემი მეორე აკაუნტის. აგარია მეორე აკაუნტზე. აი პატარა. აი ესა ჩემი მეორე აკაუნტი. ბაირონიც ახსანი. და ვარ 1812. კარგეთ მეგობრებო, მე თქვენ დაგემშვიდობებით და თქვენ ავაგროთ. აი ეს. აგაც. თქვენ ავაგროთ ბევრი ბოქსერს. და ნაკეთობი. და ბუკაკაც ლეგოლე.